მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, გამომწერებო, იუთუბელებო, ჩემი არხის ერთგულო მაყურებლებო, მოგესალმებით დიდი სიყვარულით მოკითხვებით აქედან. პირველ რიგში უდიდესი მადლობა თქვენ ყველას, ვინც მწერთ კომენტარებს, მილაიქებთ, მიყურებთ, მეხმაურებით ეს ორმაგი კავშირი და თქვენგან მოწერილი ყოველი სიტყვა, კომენტარი, ლაიქი, გული, ანუ ჩემთვის მნიშვნელოვანია. მე სტიმული მეძლევა, რომ მეტი ინფორმაციები მოგაწოდოთ, ჩავწერო მეტად ვიდეოები თქვენ, დაგითმოთ დრო, ჩემი დრო, ხო? რომ მარტო მე კი არა, არამედ თქვენ, ვინც ხართ და ვინც შემოვა, მერე ვინც შემთხვევით ასე ვთქვათ, ჩართავს ამ ვიდეოს და ნახავს ამ ვიდეოს და ამ ინფორმაციას, რომ წაგადგეთ რაღაცა, სიკეთისთვის ვაკეთებ, ხო, რომ გადარჩეთ, რომ იყოთ ინფორმირებულები, იმიტომ რომ დღეს ნახეთ როგორი სიტუაცია, როცა ხარ ინფორმირებული, ხარ შეიარაღებული. ანუ მე რატო მაინტერესებს ეს ყველაფერი? ბევრი რამე მაინტერესებს, მაგრამ ზოგადად რო აგიხსნათ მოკლედ. და რატო არ მეშინია, ანუ შიში უნდა მოიხსნათ, იმიტომ რომ ჯერ პირველ რიგში უნდა დარწმუნდეთ იმაში, რომ თქვენ როგორც ღვთისშვილი, ღვთის ნაწილაკი, ამ განზომილებაში ეხლა რო ხართ და დაიბადეთ და მოგავლინათ, ხო, მამაზეციერმა, მამა შემოქმედმა, ესე იგი საჭირონი ხართ. და თუ ჯერ ვერ გაგირკვევიათ თქვენი მისია, თქვენი დანიშნულება ამ ცხოვრებაში, რა უნდა შეასრულოთ, რა უნდა გააკეთოთ, მე გლობალურად ვამბობ ახლა და არა ის საყოფაცხოვრებო საკითხები, ხო, და მატერიალური, არა. აქ სულიერი იგულისხმება. მაშინ უნდა რაღაცეებით დაინტერესდეთ, გადახედოთ სამყაროში არსებულ მდგომარეობას და საერთოდ ყველაფერზე რა დაფიქრდეთ. იფიქროთ, გაიაზროთ და შემდეგ, ასე ვთქვათ, უკვე ჩამოაყალიბოთ რა გინდათ, როგორ გინდათ და რაღაცნაირად სამყარო მოგაწვდეთ მინიშნებებს აუცილებლად. ანუ რა მინდა გითხრათ. ხო და აი ამ ყველაფრიდან მე უნდა შეკრიბოთ ინფორმაცია იქიდან, აქედან და თქვენ ქვეცნობიერს უნდა მიმართოთ, გინდა მედიტაციურად, გინდა მინიშნებებით, გინდა სიზმარი, ანუ ძალიან ბევრი რაღაცა არსებობს, ხო? და გაიგოთ დანიშნულება, იმიტომ რომ გველის ძალიან ბევრი რაღაც სიახლეები, იმიტომ რომ შევედით ახალ ეპოქაში, ეს არის გამოღვიძების ეპოქა, ეს არის ენერგიები სამყაროსი დედამიწის არის ასული, მაღლა და ადის, ეს ნიშნავს იმას, რომ გვინდა თუ არ გვინდა, სულიერება ირთვება ის ჩვენი ზებუნებრივი ნიჭები, რომელიც ყოველთვის გქონდა, მაგრამ ამას ეძინა და ვერ ვიყენებდით და ანუ ეს მოგცემს იმის საშუალებას, რომ გადავრჩეთ სამომავლოდ, გესმით? პირველ რიგში გავამახვილებდი ყურადღებას იმაზე, რომ დაიწყებენ კიდე მე არ ვიცი ხა როდის და როგორ და რანაირად, იმიტომ რომ ამათგან ყველაფერი მოსალოდნელია, იცით ვისაც გულისხმობ. აცრებზე საუბარს, ანუ დღეს უკვე ისეთი დროა, რომ არანაირი აცრა არ არის სანდო, ეს აცრები ყველა, ანუ მე ვიცახი ეხლა შექმნილი და ეხლა გამოშვებული არის ექსპერიმენტი, ეს არის დნმ-ის შეცვლა, ანუ მათი მთავარი, კიდე ბევრი რაღაცეები შეყავთ იქ, შხამები და ასე შემდეგ, მაგრამ მთავარი მესიჯი მაგ აცრების დღეს, ხო, არის ის, რომ ადამიანს შეუცვალონ დნმ. ანუ ნახეთ სისხლის უჯრედები, რატომ? ადამიანის დნმ-ში და სისხლში მეცნიერებმა გამოიკვლია და უკვე ყველამ ვიცით, რომ არის ცოცხალი ინფორმაცია, ანუ ჩვენი დნმ ინახავს ცოცხალ ინფორმაციას და ეს ინფორმაცია არის წამოსული ჩვენი წინაპრული მამის მხრიდან, დედის მხრიდან
იმიდან რა ქვია წინაპრული ხო და ეს წინაპრული, ანუ ჩვენი წინაპრები, მათი ინფორმაცია, მათი ცოდნები, მათი გამოცდილება, ანუ ეხლა ეს დნმ-ის იღვიძებს, გესმით? გენეტიკა, გენეალოგია ჩვენ იღვიძებს და ქვეცნობიერად, ინტუიციურად, სიზმრისეულად, მედიტაციურად და ასე შემდეგ სხვადასხვა საშუალებებით მოგდის ინფორმაცია, შესაძლებლობები. ზოგი მკურნალია, ზოგი ნათელმხილველია, ზოგი შორს მჭვრეტელია, ზოგს დროში მოგზაურობა შეუძლია და ტელეპორტაცია შეუძლია. ზოგს დანახვა შეუძლია იმ ადამიანს ვთქვათ რა ჭირს რა დიაგნოსტიკა რა, აი რომ ხედავ ადამიანს რომ რაღაცა, ანუ ინფორმაცია, ნახეთ, ეს არის ის უხილავი ენერგოსაინფორმაციო წყარო ფაქიზის სივრციდან, იმ უხილავიდან, რომელიც ჩვენ გვეძლევა საშუალება სხვადასხვანაირად გამომჟღავნების, ანუ შეიძლება მთელი თქვენი ცხოვრება არ იყავით დაკავებული არც ეზოთერიით, არც ასტროლოგიით, არც ნუმეროლოგიით, არც არაფრით, ხო მსგავსით და უცებ გესმით რაღაც ხმები, ხედავთ რაღაც არსებებს, ჯვარი გწერიათ, მაგრამ იქნება ძალიან ბევრი ასეთი შემთხვევა. ან ხელის დადებით კურნავთ და ვთქვათ, აყუჩებთ რაღაც ტკივილს, ანუ აი ესეთი შესაძლებლობები, რატომ, ნახეთ, იმიტომ რომ უკვე მოსულია ის დრო, როცა ჩვენ, ვინც არიან მართლა ღვთისშვილები, მართლა ნათელისულები, მართლა ანგელოზთა დასის და ზეციური ძალის წარმომადგენლები, ჩამოსულები აქ და უკვე ამ ადამიანებში, ანუ როგორ აგიხსნათ, არ ვიცი, მაგრამ გამტარები ქვიათ მაგათ, ხო, ავატარი, ხო, გინახიათ ფილმი, აი მაგდაგვარი თითქმის, სხეულში შემოდის ეს ენერგია, ზეციური, ნათელი და შენ იმ ენერგიასთან ერთად განხორციელებული, ხო, ხორცშესხმული ადამიანი ხარ და ეხმარები სამყაროს, შენს ირგვლივ აბალანსებ, ასუფთავებ, ამშვიდებ, შენ ენერგიას გადმოსცემ, აი ამ ენერგიას, ხო, დამამშვიდებელს დადებიც, რა თქმა უნდა, ღვთიურს და ესეთები იქნებიან ბევრი და რაც თავარია იქნებიან საქართველოში. ხო, მოკლედ. ძალიან შორს წავედი ალბათ, არ ვიცი გაინტერესებთ, არ გაინტერესებთ, მომწერეთ, რომ თუ გაინტერესებთ, უფრო დეტალურად შემიძლია ლექციასავით, ანუ ერთი ვიდეო ჩავწერო და გესაუბროთ ამ თემაზე, რომ კარგად გაიგოთ. ეს არ არის ფანტასტიკა, ეს არ არის სასწაული, იმიტომ რომ ბევრი რაღაცა ესეთი ინოვაციები გველის, ხო? შოკური თერაპია. აი ესე ქვია ამ ასე ვთქვათ, მოვლენებს იმისთვის, ვინც ჯერ არ არის გაცნობიერებული და ნელ-ნელა იწყებს გამოღვიძებას, მართლა შოკური თერაპია იქნება და ვინც უკვე დიდი ხანია იცის, ელოდება და მზად არის, ის მიმღებია, გესმით, ამ ენერგიების და იმას ეხა არ უკვირს, თუმცა გასაკვირი ბევრი იქნება, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ეს ანუ ბიბლიაში ხო წერია 154 რიცხვი, რომ გადარჩება 154 და ის გადაარჩენს ათასობით, ანუ შენს ირგვლივ, ხო? შენ უნდა გადაარჩინო სხვებიც. მარტო ის არ არის, რომ ეხა მე გადავრჩე, ჩემი ახლობლები, ოჯახის წევრები, ანუ არა. შენს ირგვლივ შეიძლება 1000 სული მაქსიმუმ. აი ისეთი ძალა მოგეცემა ღვთიდან, მაგრამ ეს არის ღმერთიდან წამოსული, ხო? ყველას რა თქმა უნდა არ ექნება ეს რჩეულობა, ეს მიმართულება, ეს ღმერთი წყვიტავს, ხო? მაგრამ ესეთი რაღაცა იქნება, აუცილებლად იქნება. უკვე კულმინაციაში რო შევალთ, არის 2030 წლის შემდეგ, როგორც მე მქონდა გამოცხადება, ასე ვთქვათ. მანამდეც მქონდა, მაგრამ ეს ეხლა ეს წელი გადამწყვეტია რა, ამ წლის მერე 2026-27 იქნება ძალიან მძიმე. და 30-დან უნდა, ანუ 2030-31 წლიდან. უკვე ესეთი ადამიანები იქნებიან, გამოჩნდებიან.
იმიტომ რომ მათ უნდა გადაარჩინონ ფაქტიურად ის და შეამზადონ ის გადასარჩენის სულები, ვინც იცხოვრებენ უკვე ჰარმონიაში, იმიტომ რომ სამყარო დაიღალა ამდენი ნეგატივით, სიბოროტით, სიძულვილით, შურით, ერთმანეთის მიმართ ესეთი აგრესიით, სიძულვილით, ну არ ვიცი რა და კიდე ბევრი ომებით და ასე შემდეგ. ამიტომ ეს პროცესი მარტო ბუნებრივად კი არა, ანუ ბუნებრივად ხდება, რა თქმა უნდა, ღვთიდან ხდება და ღვთის დაშვებით ხდება. ანუ ისი არა, რომ ეხა ეს გლობალისტები ეხლა ამოხტნენ და ეხლა დაიწყეს, არა ბატონო. ისინი იყვნენ ამ საუკუნეშიც, წინა საუკუნეშიც. ხო? რატომ იყვნენ? დაუშვა ეს ღმერთმა. იმიტომ რომ მათი წარმომადგენლებიც და მათი მსახურებიც, ასე ვთქვათ, ხო? არიან აქ. და შენ როცა გყავს ბატონი, ანუ რა შვება ბატონი, თავისი მსახური მიყავს თავისთან. ამიტომ ეხლავე უნდა აირჩიო შენი ბატონი ვინ არის? შენ თუ იმას ირჩევ, იმ ხარეს ირჩევ, ხო? მაშინ შენ იმათთან წახვალ, იმათი ასე ვთქვათ, ის იქნები რა. იმათ გვერდით იქნები. შენ ქრისტეს გვერდით ვერ იქნები, შენ ნათელ ძალასთან ვერ იქნები. ამიტომ ხდება ეს გაყოფა მთელ მსოფლიოში, მარტო საქართველოში არა. სულების და ის ითხოვს თავისას, ის ბატონი ითხოვს თავისას, ხო? ვინც არ უნდა იყოს, ნათელი ძალა თუ კეთილი ძალა, უნდა დაბალანსდეს ეს. დაბალანსდეს, იმიტომ რომ ძალიან გადაამეტეს იმათ. ამიტომ ეს ბალანსი ბუნებრივი კატაკლიზმები და ეს სიტუაციები, ეს ბუნებრივი პროცესია, რაც ხდება. კი, აქვთ ყველაფერი, მაგრამ მაინც ნუ დაგვავიწყდება, რომ ღმერთი არსებობს. ნუ დაგვავიწყდება, იმიტომ რომ ჩვენ სიტყვას ძალა აქვს, ჩვენს თხოვნას, ჩვენს გულის მიერ, გულწრფელ ვედრებას, ლოცვას ძალა აქვს და ითვალისწინებენ ამას. კარგით, ამაზე მორჩით. თუ გექნებათ კითხვები, მომწერეთ და თუ გინდა ცალკე გავაკეთებ, ну, აი ესეთ ვიდეო ლექციასავით, სადაც ვისაუბრებ ამ თემაზე, იმიტომ რომ უნდა იცოდეთ, მე ანუ მივედით უკვე იქამდე, გესმით? მივედით იქამდე, რომ უნდა იცოდეთ და გარკვეულები იყოთ. რატომ? როცა ხარ ინფორმირებული, ხარ შეიარაღებული, გესმით? და უნდა იცოდე მტრის ენა, ანუ რას ქვია, საიდან გირტყავს, რომ შენ უკვე მზად იყო, ანახეთ ყველა საბრძოლო იმაში ტექნოლოგიაში, ხო, ანუ აღმოსავლეთში რომ ასწავლიან ამ საბრძოლო ხელოვნებას, ხო? ყოველთვის უნდა იცოდე, გათვალო მტერი საიდან დაგარტყავს, ესეა სულიერებაშიც, ხო? შენ რო იცი, რომ იქიდან უკვე ის მოგიქნევს ხელს, ხო? შენ აქედან გამზადებული ხდები და აიცილებ, აირიდებ, ასე ვთქვათ, ხო? აი ესეთი ვარიანტია, გესმით? ეხა მე რასაც უტრირებ, ასე ვთქვათ და თქვენთან აი ესე გადმომაგ. მე კიდევ ვიწახი, თავისუფალი ნება აქ დედამიწაზე, მიიღებთ, არ მიიღებთ, ეს თქვენზეა დამოკიდებული, თუ არ იღებთ ამ ინფორმაციას და ეს სისულელეთ მიგაჩნიათ, მაშინ ჯერ არ ხართ მზად, თქვენ არ ხართ იმ ლეველზე, იმ ესე იგი ამაღლებულ, გაღვიძებულ, გაცნობიერებულ იმაზე რა ქვია, საფეხურზე და ამიტომ ჯობია არც მომისმინოთ, იმიტომ რომ აზრი არა აქვს. თქვენ თუ მიწიერი ხართ, პრაგმატისტი ხართ, ძალიან სკეპტიკოსი ხართ და მარტო იმის გჯერათ, რასაც ხედავთ და იმის იქით, ანუ არაფრის და მიუხედავად იმისა, რაც მოხდა ეს ყველაფერი და რაც ხდება, ამას ვერ ხედავთ და ვერ აღიქვავთ, მაშინ ნუ გააგრძელეთ თქვენი სამდეში მიწიერი ცხოვრება. ხო? გააგრძელეთ ბატონო. არ არის ალბათ თქვენი სული ამისთვის მზად ჯერ. კარგით, მოკლედ ეხა ავიღე The Well of the Year Tarot card, ეს არის 4 სეზონის კარტი, ასევე წლის ბორბალს ეძახიან. ჩაიფიქრეთ ეხლა სიტუაცია, როგორიც არ უნდა იყოს. თქვენ ხართ ამ შემთხვევაში, ეხა მე ვისთვისაც ვშლი, ხო? ვინც შემოვა ამ ვიდეოს საყურებლად,
არა აქვს მნიშვნელობა ვინ, ესე იგი აქტუალურია თქვენთვის იმ დროისთვის. მე ასე მუხტავ ახლა ამ ჩემს ინფორმაციას. ესე იგი თქვენთვის ზუსტად იმ მომენტში, იმ დროს, როცა შემოხვალთ და უყურებთ, არის აქტუალური. რას გვეტყვიან კარტები, წლის ბორბალი. ეხლა ვინც ამ ვიდეოს უყურებს და არ აქვს მნიშვნელობა ვინ. სულიერი ბრძოლა, ორთა ბრძოლა. ვისაუბრე ბრძოლაზე, ვისაუბრე შავსა და თეთრ ენერგიებზე, ვისაუბრე ბოროტსა და კეთილზე. ანუ ნახეთ როგორი სიტუაცია. ეხლა რა სიტუაციაშიც არ უნდა იყოთ. მიმდინარეობს ბრძოლა. აი ის პროცესია, როცა გინდა შინაგანად, გინდა გარეგნულად მიდის ანუ ძალის გამოყენება, რომ არა მე ძლიერი ვარ, არა მე მინდა გამარჯვება, არა მე. რომელი მხარე გაიმარჯვებს, ჯერ ამას ვერ ვიტყვით, მე არ ვიცი ხა რა სიტუაციაში ხართ თქვენ, რა მდგომარეობა, რაც არ უნდა იყოს, მოარგეთ ახლა ეს, რასაც ვიძახი ამ ინფორმაციას, არგებთ თქვენ მდგომარეობას, ანუ მიდის შეჯიბრება, ორთა ბრძოლა და ძალების დემონსტრირება, ასე ვთქვათ, ხო? არამე, ანუ რო ეჯიბრებიან რა, არამე უფრო მაგარი ვარ, არამე და ანუ ამტკიცებ, რომ რა, ანუ ესე გიზავ, ესეთი ენერგია მოდის და მოდის სტაგნაცია, სხვებს შეწირვის კარტი, რომელიც არ მიყვარს და რატომ ასოცირდება, არ შეიძლება ამის თქმა, მაგრამ მთელი ცოდვები, კაცობრიო ცოდვები თავის თავზე აიღო, ხო? ანუ ესეთი ვარიანტია. თქვენ თითქოს რაღაც მომენტში თქვენი ცხოვრება იყო სხვებს შეწირული და ამას შეგუებული იყავით. და თქვენ ეს ნებით, ანუ თქვენი ნებით ხდებოდა ეს სხვებს შეწირვა, ნუ ესე რა, დინარის დინებას რომ მიყვები, რომ აი რა ვქნა, ვერაფერს ვერ შევცვლი, რაც არის შეგუებული ვარ, ესეთი ვარიანტია და ციკლურობა. ბედის ბორბალი იწყებს ტრიალს. ნახე? ეს არის სეზონური კარტი, ზამთარი, ზაფხული, შემოდგომა, გაზაფხული, როცა ერთდროულად, ანუ ესე მიმდინარეობს პროცესი, ხან ისე, ხან ასე, მაგრამ ბრძოლა, გიწევთ ყველაფერზე ბრძოლა. მაშ რაზე აქვს საუბარი? განგვიმარტეთ იმათვის, ვინც ახლა უყურებს ამ ვიდეოს. რაზე აქვს საუბარი? სიკვდილზე. ადამიანზე. რომელიც პირდაპირ გაგებით თუ არა, გადატანითი მნიშვნელობით მოკვდა. თქვენს გულში, თქვენს ცხოვრებაში დაასაფლავეთ, ასე ვთქვათ, ეს ადამიანი, იმპერატორი, ვისთანაც მთელი ცხოვრება გიწევდათ ჩხუბი, ომი, ბრძოლა, ორთა ბრძოლა, შეიძლება ეხლაც გიწევთ, მაგრამ აი ძალიან დიდი კივილი და სიკვდილი, ანუ ამ შემთხვევაში ტრანსფორმაცია რა არის? მოკვდა ის რაღაც სიტუაცია, მოკალით, მოგიკლათ გული ადამიანმა, მამაკაცმა, დიდი გულგაცრუება. და ეხლა ამ ვითარებაში როგორ გრძნობენ ის ადამიანები თავს, ვისთვისაც ეს ინფორმაციაა. აი როგორ გრძნობენ თავს. კიდე ბევრს გავაგრძელებდი, მაგრამ საჯარო გაშლა. პირადი, ვისაც უნდა პირდაპირ ვეკითხები სახელს და უკვე ადამიანზე ინფორმაციას მაწვდის და ეს საჯარო როა, ამიტომ ბევრნაირი ვარიაციები და ვარიანტებია. ყველაზე ოპტიმალურს ვამბობ ხოლმე, მაგრამ თქვენ მოარგეთ ახლა თქვენ სიტუაციას. ეხლა უკვე დასტაბილურებულები ხართ, მაჩვენებს კარტი და მადლობა ღმერთს, წავიდა ის ნეგატივი,
მამაკაცის სახით, ან დარდი მამაკაცზე დიდით, ან ცხოვრებისეული ტრავმა რო დაგიტოვოთ, აი სულიერი, ხო? იწყება ახალი დასაწყისი, ახალი პერიოდი და მოქმედება, აქ ნიშნავს ეს ცეცხლის ნიშანია, რაც ნიშნავს ახალ დასაწყისს, ენერგიულად სტაბილურობის კარტს მაჩვენებენ და რო თითქოს ის ენერგია, რომელიც თქვენ იმ ადამიანზე გაიღეთ, აი ხა მე ხო რასაც ვაკეთებ, ეს არის კარტის გაშლა, ხო? ეს არ არის კარტის გაშლა, ეს არის ინფორმაცია, ხო? ის ფაქიზის სივრცე, საიდანაც მაწვდის ინფორმაციას და ეს კოლექტიური ინფორმაცია გადმომაქვს მე თქვენთან, ხო? კარტის სახით, მაგრამ მე ხო ენერგიას ვხარჯავ. ანუ თქვენთვის ხო ვაკეთებ ამას, თუნდაც ის სიტუაცია, რაც მე, ესე იგი, მომდის, თუნდაც სხვა ხელსაწყოებით, იგივე მაიატნიკია ეს მაგალითად, ბიოლოკატური ჯოხებია, ფიზიკის კანონების მიხედვით, ხო? ეს არის ესეთი ხელსაწყოები. ენერგიის საზომები, ასე ქვია, თუ ისე მომდის, ხო? იგივე ჩემი, inspiration-ით, შთაგონებით, წარმოსახვით, თუ რა ვიცი, რაც გინდათ ის დავარქვათ. მე ხო ხარჯავ ენერგიას, იმიტომ რომ ამას ვუტრირებ, თქვენთვის, ვაკეთებ, ხო? გაწვდით. აი თქვენ რო დახარჯეთ ეს ენერგია ამ მამაკაცზე და იქიდან რომ არ გქონდათ, ხო, კავშირი, რას ნიშნავს, რომ დაფასება რაღაც, ნახეთ, ბალანსია სამყარო. სამყაროს კანონი არის ბალანსი აგებული. შენ რო ხარჯავ, იქიდანაც იღებ და თქვენ არ იღებდით, გესმით? და ბოლოს გამოფიტვამდე წავიდა, ენერგეტიკულად ხსნი. და დაიცალეთ რა და რო აღარ გამოგეწურათ რესურსი, მოკალით ეს ადამიანი თქვენს გულში. აი ესეთი პირდაპირ თუ გადატანის მნიშვნელობით, ახლა თქვენ თვითონ გაიაზრეთ. და ახლა როცა ეს ადამიანი წავიდა, იწყება ახალი ცხოვრება, ახალი ენერგიით, ხო? და რას გეტყოდათ სამყარო? ახალი დასაწყისი მოდის, აგერ მოიხვეჭეთ ისევ ის ენერგია რაღაცნაირად თითქოს უკვე ივსებით ნელ-ნელა, მაჩვენებს, ხო, ივსებით. დიდი განსაცდელი გაგივლიათ, მინდა გითხრათ. ეს არ იყო ისე შემთხვევითობა არ არსებობს და რას გირჩევენ და რას გეტყოდათ სამყარო აირჩევის სახით. თქვენ ახლა ვინც ამ ვიდეოს უყურებთ. საფრთხობელსავით, ეხლა ხართ კი გული გატეხილი გაქვთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ნახეთ, იშორებთ უკვე ყველაფერს, იშორებთ, რადგან არ გინდათ ისეთი სიტუაცია აღმოჩნდეს, გეშინიათ უკვე რა რაღაცები გაიარეთ, ხო? გაიაზრეთ, გაიარეთ პრაქტიკა. გამოცდილება მიიღეთ და ყოველთვის თადარიგს იჭერთ ადამიანებთან, სიტუაციებიდან რაღაცნაირად, რომ ესე იგი დისტანცია გაქვთ, ამის თქმა მინდა და ასამართლებთ ამ სიტუაციას, მაგრამ ეს უკვე რაღაცნაირად მოხდა გაცნობიერება, რომ ეს არ იყო ისე, შემთხვევითობა, ხო? უნდა გაგიარათ, ეს პროცესი უნდა გაგიარათ, რომ გეგრძნოთ ეს ტკივილი, რომ უნდა ამაღლებულიყავით და სულიერად გაძლიერებულიყავით, სხვანაირად არ გამოდის ტკივილით, ვიზდებით, ესეა, ხო? და ეხლა უკვე მოდის დასტაბილურობა, სამყარო უკვე ის კარმული გაკვეთილი იყო თუ რა იყო, როგორც გინდათ ისე დავარქვათ. ეს პროცესი უკვე თქვენ გაიარეთ და ეხლა უკვე მოდის ახალი, ნახეთ, ახალი ბედნიერი, ესეთი სტაბილური ცხოვრება. თქვენ გექნებათ ის, რაც გინდათ, პატარა რაღაცაც გაგახარებთ, შეიძლება მოვიდეს ახალი ადამიანი თქვენ ცხოვრებაში, თუმცა ჯერჯერობით ისევ თადარიგის, დისტანციის მომენტი გაქვთ აღებული რა, ახლოს არ უშვებთ ადამიანებს, მაგრამ
არის ერთი ადამიანი, ვინც რაღაცნაირად გულთან ახლოს არის რაღაცნაირად და მას მიიღებთ თქვენ, ნახეთ? და იქნება რაღაცა ესეთი შეხვედრები, საუბრები, სასიხარულო მომენტები თქვენს ცხოვრებაში. ანუ მე იმის თქმა მინდა, რომ ის დეკადა დასრულდა. ყველა აღმართს დაღმართი მოყვება. ყველა აღმართს დაღმართი მოყვება. ყველა აი ამ ტკივილს ცხოვრების ციკლურობა დაიმახსოვრეთ, ეს არის სამყაროს კიდე ერთ-ერთი კანონი, ბალანსთან ერთად, რომ თავდება ერთი, მოდის მეორე, ანუ იყო თქვა სიხარული, წამოვიდა ეხა ცოტა ნაღველი, იყო გულდაწყვეტა, გულგაცრუება, ტკივილი, მოდის ბედნიერება, სიხარული, ანუ ყველაფერს ვერ გავაწყობთ. ესაა ამ სამყაროს კანონების მიხედვით ასე ხდება. მოკლედ, მე გისურვებდით, რომ ავსებულიყავით, მოსავლით ის, რაც თქვენ დათესეთ, აი ესე ნახეთ, სიუხვე შემოსული იყოს თქვენ ცხოვრებაში, აი ესეთი სიუხვე, სურსათ სანოვაგე, მოსავლის აღება, ანუ და ავსებულიყავით სასიხარულო და დადებითი ემოციებით. იმიტომ რომ ეს ძალიან აუცილებელია დღეს, აბა თქვენ იცით. თუ მოგეწონათ, დამილაიქეთ, მომწერეთ, გამაგებინეთ თქვენი აზრი. დროებით.